მსოფლიოში მიმდინარე დღის მთავარი მოვლენები იტალიაში მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 15-მდე გაიზარდა. დაშავებულია ასობით ადამიანი. ნანგრევებიდან დაშავებულების გამოყვანას მაშველები ამ დრომდე ცდილობენ. მიწისძვრა დღეს დილით ქვეყნის ჩრდილოეთით ემილია რომანიას ადმინისტრაციულ ოლქში მოხდა. მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრემ 5.8 ბალი შეადგინა. ასე გამოიყურება იტალიის ჩრდილოეთ ნაწილი მიწისძვრის შემდეგ. თითქმის 6 ბალიან მიწისქვეშა ბიძგებს ყველაზე დიდი ნგრევა ქალაქ მედონაში მოჰყვა. საცხოვრებელ სახლებთან ერთად დაინგრა ისტორიული შენობებიც. მიწისძვრა დილის 9 საათზე მოხდა. ეპიცენტრი ბოლონიის ჩრდილოეთით 40 კილომეტრის მოშორებით 9.5 კილომეტრის სიღრმეზე დაფიქსირდა. დღის განმავლობაში ბიძგები რამდენჯერმე განმეორდა. მოსახლეობა პანიკა მოიცვა. წვერს ვიპარსავდი, როდესაც ძლიერი ყევა ვიგრძენი. მაშინვე გარეთ გავარდი. სახლში შესვლას ჯერ კიდევ ვერ უბედავ. არც კი ვიცი რა მდგომარეობა აშენ. ბიძგები იგრძნობოდა ფლორენციასა და მილანშიც. მიწისძვრა დაფიქსირდა ავსტრიის საზღვართანაც. ადგილობრივი ხელისუფლება სტიქიით მიყენებულ ზარალს ითვლის. პრემიერ-მინისტრმა დაზარალებულებს დახმარება აღუთქვა. სურს დაგარწმუნოთ, რომ იტალიის ხელისუფლება უმოკლეს ვადაში ყველა ღონეს მიმართავს იმისთვის, რომ სტიქიის რეგიონი ჩვეულ ცხოვრებას დაუბრუნდეს. სტიქიის ზონაში დროებით შეჩერებულია სარკინიგზო მიმოსვლა. ავტომწარმოებელმა ფერარი მუსაფრთხოების მიზნით რეგიონში ქარხნების მუშაობა შეაჩერა. მიწისძვრა ემილია რომანიას რეგიონში ბოლო 10 დღის განმავლობაში უკვე მეორედ მოხდა. 20 მაისს 6 ბალიანი სიმძლავრის მიწისქვეშა ბიძგებს 7 ადამიანი შეეწირა. უსახლკაროდ დარჩენილთა რაოდენობა 6-დან 14.000-მდე გაიზარდა. ტერორისტების სამიზნე ავღნეთში კვლავ სკოლა აღმოჩნდა. რადიკალთა ჯგუფმა ტახარის გოგონათა სასწავლებელში ტოქსიკური ნივთიერება გავრცელა, რის შედეგადაც 156 მოზარდი მოიწამლა. ტახარის პროვინციაში ბოლო თვეებში სკოლის მოსწავლეებზე თავდასხმის მესამე შემთხვევაა. თალიბები ავღნეთში ქალთა განათლებას ეწინააღმდეგებიან. კლასში შესვლისას მძაფრისუნი ვიგრძენი და გულისრევა დამეწყო. დავეცი და გონება დავკარგე, შემდეგ რა მოხდა აღარ მახსოვს. სისხლის ანალიზი კაბულის ლაბორატორიაში გავაგზავნეთ. პასუხიდან ირკვევა, რომ ამ შემთხვევაში ზუსტად ემთხვევა აქამდე მომხდარ ინციდენტებს. მოწამვლის შემდეგ სკოლაში პანიკაა. კასპერსკის ლაბორატორია ინტერნეტ-მომხმარებელს აფრთხილებს. მოსკოვში მდებარე ცენტრმა ახალი ვირუსი აღმოაჩინა, რომელსაც ნებისმიერ ადგილას არსებულ პერსონალურ კომპიუტერში შეღწევა, ფაილების გადაწერა და საუბრის ჩაწერა შეუძლია. ორწლიანი კვლევის შემდეგ კასპერსკის ლაბორატორიამ ახალი ვირუსი, ალი აღმოაჩინა, რომელიც 5 წლის შპიონაჟის მიზნით შეიქმნა. ვირუსი სავარაუდოდ ირანსა და ისრაელს შორის კიბერდაპირისპირების ერთ-ერთი კომპონენტია. ვირუსის კოდების ანალიზისთვის დიდი დრო დაგჭირდა. თავიდან ვერც კი მივხვდით რა აღმოვაჩინეთ. ჩვენ ვეძებდით საიდუმლო ვირუსის სახეობებს, რომელსაც შეუძლია კომპიუტერული სისტემების წაშლა. რამდენიმე კვირა დაგჭირდა გასაშიფრად. ეს საკმაოდ დიდი ზომის კოდია. სრული ანალიზისთვის ერთი წელი დაგჭირდება. საიდუმლო ინფორმაციის მისაღებად ახალ ვირუს კომპიუტერის მონაცემთა შეგროვება, სისტემების კონფიგურაცია, შორი დისტანციიდან კომპიუტერის ჩართვა, ეკრანის გამოსახულების შენახვა, შეტყობინების საკითხვა და კომპიუტერთან მყოფი ადამიანების საუბრის ჩაწერა შეუძლია. ექსპერტების განცხადებით ვირუსი მომხმარებლისთვის შეუმჩნეველია. ეს არის კიბერშეიარაღების ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი ნიმუში. ეს ფაქტი ახდენს ილუსტრაციას, რომ კიბერსაომარი ოპერაციები საიდუმლოდ მიმდინარეობს. არავინ იცის, თუ რა ხდება და რა მიზანს ისახავს ეს ომი. ვირუსის დასამარცხებლად დიდი დრო დაგვჭირდება. ის კომპიუტერში ამ დრომდე არც ერთ მომხმარებელს არ აღმოუჩენია. 2000 წელს აღმოჩენილი ვირუსის თაქსნეთის გავრცელებაში ირანმა შეერთებული შტატები და ისრაელი დაადანაშაულა. 2 წლის წინ თაქსნეთმა თეირანის ბირთვული პროგრამა სერიოზულად დააზიანა. ევრო 2012 უჩვეულო წინასწარმეტყველი ყავს. საფეხბურთო მატჩების შედეგების პროგნოზ ხარკოველი კვერნა გააკეთებს. საფეხბურთო მუნდიალის დროს შედეგების გამოსაცნობად სხვადასხვა ცხოველს იყენებენ. 2010 წლის მსოფლიო ჩემპიონატის დროს თამაშების პროგნოზ რვა ფეხა პაული აკეთებდა, რომელმაც ყველა შედეგი გამოიცნო. Польша предсказателем является. Полноти синасарбетყელი სპილოა მოსკოვის მაიმუნი, კიევის ტახი. ჩვენ კი ყველაზე საყვარელი არსება კვერნა ყავს, რომელსაც პროგნოზის გასაკეთებლად ზუსტად 15 წუთი სჭირდება. Украинский